მოგესალმებით. დღეს მაქვს პატივი თბილისში, საქართველოში უმასპინძლო ჩემს კოლეგას, საფრანგეთის შინაგან საქმეთა მინისტრს, ბატონ კრისტოფ კასტანერს. ეს ჩემთვის და ჩვენთვის არის დიდი პატივი. განვიხილოთ ის ორმხრივი თანამშრომლობის ძალზედ მნიშვნელოვანი საკითხები, რომელმაც უნდა ხელი შეუწყოს ჩვენს ქვეყნებს შორის წარმატებულ წინსვლას. რა თქმა უნდა, ჩვენ პირველ რიგში მადლობა გადავუხადეთ ჩვენს კოლეგებს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმ ხარდაჭერისთვის, რომელსაც საფრანგეთი უცხადებს საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს და მის ტერიტორიულ მთლიანობას და რა თქმა უნდა, ჩვენ განვიხილეთ ის გამოწვევები, რომელსაც უნდა უპასუხოთ ერთად. პირველ რიგში ეს გახლავთ ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლა, მეორე რიგში ეს გახლავთ თავშესაფრის მაძიებელთან პრობლემის გადაწყვეტის მექანიზმები. მოგეხსენებათ, რომ უვიზო მიმოსვლა არის საქართველოს ყველაზე დიდი მიღწევა ბოლო წლების განმავლობაში და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი საქართველოს ევროკავშირთან დაახლოების და რა თქმა უნდა უსაფრთხოების თემები. ჩვენ ერთმნიშვნელოვნად ხაზგასმით აღვნიშნეთ, რომ ჩვენ გვაქვს ძალზედ კარგი ბაზა ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის, ჩვენ მოვაწერეთ დღეს ხელი შეთანხმებას, რომელიც ხელს შეუწყობს ეს ბრძოლა გახადოს კიდევ უფრო ეფექტური და გამოიხატება ეს იმაში, რომ უახლოეს პერიოდში საქართველოს ორი ოფიცერი პირდაპირ იქნება ჩართული ფრანგული პოლიციის გამოძიების პროცესში, განსაკუთრებით იმ ნაწილში, როდესაც საქართველოს მოქალაქეები ჩადიან დანაშაულს საფრანგეთის ტერიტორიაზე. ასევე განვიხილეთ ის მექანიზმები და ის ნაბიჯები, რომლებიც უკვე გადადგა ქართულმა მხარემ და ის ნაბიჯები, რომლებიც უნდა გადავდგათ იმისთვის, რომ შევამციროთ თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობა საფრანგეთში და საერთოდ ევროკავშირის ქვეყნებში და რა თქმა უნდა ვისაუბრეთ უსაფრთხოების ნაწილში თანამშრომლობაზე ევროკავშირსა და საქართველოს შორის. მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა მადლობა გადაუხადო კოლეგას საქართველოში ჩამობრძანებისთვის და კიდევ ერთხელ ხაზგასმით დავადასტურო საქართველოს მთავრობის მზადყოფნა გადადგას ყველა საჭირო ნაბიჯი იმისთვის, რომ პირველი ჩვენ ერთად შევძლოთ თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობის შემცირება, ერთად და ეფექტურად დავამარცხოთ ორგანიზებული დანაშაული და რა თქმა უნდა ერთად ვიზრუნოთ ჩვენი ქვეყნების უსაფრთხოებაზე. მადლობა ბატონო მინისტრო და ეს ქვეყანა საქართველო და თბილისი, რა თქმა უნდა შინაგან საქმეთა სამინისტრო ყოველთვის ღიაა თანამშრომლობისთვის და ეფექტური წინსვლისთვის. მადლობთ. Merci, Monsieur le Ministre, cher Giorgi. Permettez-moi tout d'abord de vous remercier pour la qualité de l'accueil ici à Tbilissi. Et je crois que notre réunion ce matin témoigne de ce lien particulier qui unit la Géorgie à la France et plus largement la Géorgie à l'Union européenne. La qualité du programme que vous avez facilité pour ma délégation et moi-même montre aussi cet intérêt. Je rencontrerai tout à l'heure votre collègue de la Justice, le Premier ministre et la Présidente. Cela montre ce lien fort et ce respect. Je suis heureux d'être à vos côtés au moment présent et de vous retrouver au fil de la journée. Il est essentiel que nous puissions agir sur trois exigences, des exigences qui sont portées par nos concitoyens, qu'ils soient géorgiens ou qu'ils soient français. La première, c'est celle de la lutte contre la criminalité organisée. Nous avons, hélas, des fléaux partagés et nous savons l'importance de la coopération pour mettre un terme à des organisations mafieuses, criminelles, qui s'organisent et qui ne respectent ni frontières, ni honneur, ni justice. Et il est nécessaire que nous puissions renforcer cela. La Convention et nos échanges que nous avons signés ou eus tout à l'heure marquent aussi cette volonté d'une coopération plus forte encore dans la lutte contre la criminalité organisée. Il y a un sujet qui nous préoccupe aussi au niveau mondial, c'est la lutte contre le terrorisme. Et là encore, l'importance des liens que nous pouvons avoir doit permettre aussi de lutter contre ce fléau qui attaque nos démocraties et qui, au fond, attaque ce qu'ils détestent, c'est-à-dire notre liberté, y compris ces libertés partagées, ces liens partagés qui lient la Géorgie à la France. Permettez-moi de m'arrêter en particulier sur la question de la lutte contre l'immigration irrégulière, qui est un troisième fléau, qui est un fléau pour la Géorgie, d'abord, parce que la Géorgie est un pays sûr, est un pays où l'on se soigne, est un pays où les services publics sont de qualité, et c'est un pays qui ne connaît pas la guerre et qui n'a pas vocation à être considéré comme un pays justifiant une protection particulière, même si
le principe de l'asile et le principe de la protection doit s'examiner pour chaque cas individuel et c'est notre honneur commun que de procéder ainsi. Mais c'est aussi une difficulté pour la Géorgie elle-même qui voit partir un peu partout et en France en particulier des femmes, des hommes qui rêvent d'un Eldorado qui n'existe pas et qui du coup manquent à la Géorgie et se retrouvent accueillis dans certains pays comme la France dans des conditions qui ne sont pas forcément celles dont elles avaient pu rêver. Il est essentiel que nous puissions l'un et l'autre conforter notre coopération. Le chemin a déjà été engagé. Vous étiez venu en France, Monsieur le ministre, pour agir et affirmer ainsi cette volonté de lutter contre ces demandes d'asile irrégulières. Il est nécessaire que nous poursuivions aujourd'hui cette lutte mieux que nous l'amplifions. C'est une préoccupation forte pour le gouvernement français, c'est une préoccupation forte pour les Français aussi, parce que je vous le dis, il n'est pas normal qu'actuellement la Géorgie soit le premier pays d'origine pour les demandes d'asile en France, loin devant les Syriens, loin devant les Érythréens. Alors la situation politique de Géorgie ne justifie nullement, et je dis cela comme une forme de reconnaissance à votre action, ne justifie nullement ce phénomène-là. La Géorgie n'est pas en guerre. La population géorgienne n'est pas menacée. C'est pourquoi la Géorgie est naturellement reconnue par la France et par l'essentiel de ses partenaires européens comme un pays d'origine sûre. Et je le constate ici ce matin avec vous au fil de mes déambulations dans votre capitale. La Géorgie est un pays dynamique. Le niveau de la demande d'asile géorgienne en France est par conséquent une anomalie contre laquelle nous allons lutter fermement l'un et l'autre, et c'était le sens de notre échange que nous avons eu ce matin. Cette situation, je le dis, elle prive de force vive la Géorgie, et au fond, elle offre une incapacité, elle génère une incapacité à la France d'accueillir correctement ceux qui doivent être protégés. Alors il est nécessaire que par des mesures fortes, comme celles que nous avons vues tout à l'heure, nous agissions. Vous avez, Monsieur le ministre, déjà commencé à agir dans le droit interne de la Géorgie par des dispositifs législatifs, et je sais que vos réflexions se poursuivent. Il est nécessaire que nous puissions effectivement faire comprendre à celles et ceux qui rêvent d'un asile vers un autre pays qui est voué à l'échec, et que nous procéderons de façon systématique au retour dans le pays d'origine, et en Géorgie en particulier. Nous avons pris des engagements l'un et l'autre ce matin pour faciliter les retours, pour faire en sorte qu'ils puissent être accompagnés plus efficaces. Et qu'au fond, quand il y a dette, je pense en particulier à la dette médicale de certaines personnes qui viennent se faire soigner en France parce que l'accès aux soins est gratuit pour les personnes. სამედიცინო თვალსაზრისით ჩამოდის სამკურნალოდ საფრანგეთში გარკვეული პათოლოგიების გამო, თუმცა საქართველოშიც არსებობს საშუალება მათ მიიღონ შესაბამისი მკურნალობა ამიერიდან. Par celles et ceux qui sont directement concernés, qui génèrent cette... უშუალოდ ისინი იქნებიან მიღებული, რომელსაც რეალურად ჭირდება საფრანგეთის დახმარება ამ თვალსაზრისით. და თავშესაფრის მომთხოვნთა დოსიების განხილვა ამ ჩვენ თანამშრომლობის პროცესს კიდევ უფრო გააღრმავებს. Avec à la fois la difficulté du retour et la difficulté humaine et sociale, notamment quand ce sont des familles qui ont attendu დიდი ადამიანური და სოციალური პრობლემებიც უდგას გვერდით, იმიტომ რომ ადამიანები ტოვებენ თავიანთ სამშობლოს რაღაცა გარკვეული იმედით და ისინი უნდა დაბრუნდნენ უკან. მე მოხარული ვარ, რომ ჩვენ შორის ასეთი ნაყოფიერი თანამშრომლობა და საუბარი მიმდინარეობს. ჩვენ ერთად უნდა ვებრძოლოთ არაკანონიან იმიგრაციას. ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ყოველთვიურად მოხდეს ურთიერთგაცვლა ჩვენ შორის ინფორმაციების ამ თანამშრომლობის საკითხზე. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ურთიერთპატივისცემას ამ თანამშრომლობაში, რათა სწორედ შეწყდეს ეს არაკანონიერი იმიგრაციის წყარო.
pour converger კიდევ vers უნდა des destinées მეტად communes, გავაუმჯობესოთ vers ჩვენი des ambitions ურთიერთობები და communes, vers des protections communes. C'est გავაღრმავოთ ainsi que ისინი. nous renforcerons ces liens qui existent déjà entre nos deux pays. Je voulais vous remercier ჩვენ შორის კიდევ du fond du cœur უკვე de votre არსებობს engagement. ძალიან კარგი ურთიერთობები და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ მასპინძლობისათვის და ნაყოფიერი მუშაობისათვის. გამარჯობა, ქეთი ქაშაკაშვილი, საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი. თქვენ პრინციპში უკვე ისაუბრეთ შეთანხმებაზე, რომელიც ორი ქვეყნის საპოლიციო უწყებას შორის დღეს გაფორმდა, თუმცა მე მაინც მინდა გკითხოთ დეტალებზე ამ შეთანხმების, როგორ დაეხმარება ეს შეთანხმება საქართველოს და საფრანგეთის დანაშაულთან ბრძოლის წინააღმდეგ თანამშრომლობის გაძლიერებაში და ასევე საკითხი, რომელზეც დღეს იყო აქ საუბარი და რომელიც არის განსაკუთრებით აქტუალური საქართველოსთვის, როგორ დაეხმარება ეს შეთანხმება მხარებს უვიზო მიმოსვლის კონტექსტში შესაძლო გართულებების თავიდან აცილებაში, რას ითვალისწინებს ეს შეთანხმება ამ მიმართულებით? მადლობა. მადლობა შეკითხვისთვის. ძალზედ პრაქტიკული ასახვა ექნება იმ პრობლემებზე, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ. მაგალითად, ორგანიზებული დანაშაულის ნაწილში შეთანხმება ითვალისწინებს საქართველოს მხრიდან ორი ოფიცრის წარგზავნას პარიზში, რომლებიც უშუალოდ და პირდაპირ იქნებიან ჩართული საგამოძიებო ჯგუფებში, საგამოძიებო პროცესში, იმისთვის, რომ ის დანაშაული, რომელშიც არსებობს ეჭვი, რომ ჩართულები იყვნენ ქართული წარმომავლობის დამნაშავეები, ამ ადამიანებმა გამოიძიონ თავიანთ ფრანგ კოლეგებთან ერთად უფრო ეფექტურად. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ დღეს გვყავს საფრანგეთში პოლიციის ატაშე, თუმცა მისი ჩართულობის ხარისხი უბრალოდ არ არის საკმარისი და ამიტომ გადაწყდა გაფორმებული იყო ეს შეთანხმება, რომელიც მოგცემს ამის საშუალებას. გარდა ორი ადამიანის, ორი ქართველი გამომძიებლის იქ ყოფნისა, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენს უწყებებს შორის უკვე სრულფასოვნად მოხდება ინფორმაციის გაცვლა. ეს ჩათვალეთ ნიშნავს იმას, რომ ორი უწყება, ქართული პოლიცია და ფრანგული პოლიცია ერთობლივად გამოიძიებენ და ერთობლივად ჩაატარებენ პრევენციულ ღონისძიებებს იმ დანაშაულთან მიმართებაში, რომელშიც ეჭვმიტანილები შეიძლება იყვნენ ქართული წარმომავლობის დამნაშავეები. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება თავშესაფრის მაძიებელების კონტექსტს. მოგეხსენებათ, რომ უვიზო მიმოსვლა მართლა არის საქართველოს ბოლო ათწლეულების ყველაზე დიდი მიღწევა. და შესაბამისად, მადლობა მინდა უთხრა ჩვენს კოლეგებს, რომლებსაც ძალიან კარგად ესმის, რას ნიშნავს ჩვენი ქვეყნის დემოკრატიის განვითარებისთვის ამ მიღწევის შენარჩუნება და რა თქმა უნდა, არც ერთ შემთხვევაში ეს მიღწევა არ დგას კითხვის ნიშნის ქვეშ, თუმცა მოითხოვს ჩვენი მხრიდან გარკვეული კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას. სწორედ ასეთი ნაბიჯები გადავდგით ჩვენ რამოდენიმე დამოუკიდებლად უკვე ჩვენით, მაგალითად ქუთაისიდან პარიზის მიმართულებით რეისზე, რომელსაც ახორციელებს ვიზი არის. მაგრამ ეს ახლა ოფიციალურად გაფორმდა, რაც ნიშნავს იმას, რომ საიმიგრაციო სამსახურის წარმომადგენლები, როგორც საფრანგეთიდან იქნებიან წარმოდგენილი საქართველოში, ასევე ქართული საიმიგრაციო სამსახურის წარმომადგენლები იქნებიან წარმოდგენილი პარიზში, საფრანგეთში, მათ შორის ლიონში და სხვა ქალაქებში, სადაც კი იქნება პირდაპირი ფრენები, იმისთვის, რომ ჩვენ წინასწარ მოვახერხოთ იმ რისკების შეფასება, რომელიც შეიძლება არსებობდეს შემდგომ თავშესაფრის მოთხოვნის კონტექსტში. მე ვფიქრობ, რომ ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც ძირითადი ნაწილი აქ არის პრევენციაზე მუშაობა და რაც ბატონმა მინისტრმა ბრძანა, რა თქმა უნდა, ტერორისტული გამოწვევები, რომელსაც ასევე პრევენციულად ერთად უნდა ვებრძოლოთ, იმიტომ რომ ორგანიზებული დანაშაული, ტრანსსაზღვრო დანაშაული, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის რეგიონის და მთლიანად ევროკავშირის ყველაზე დიდი გამოწვევა, აქ თანამშრომლობის გარეშე ბრძოლა ცალკე აღებულ ქვეყნებს ისეთ ძლიერ ქვეყანასაც, როგორც არის საფრანგეთი, გაუჭირდება. ამიტომ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ეს ხელშეკრულება იქნება კიდევ ერთი პრაქტიკული წინგადადგმული ნაბიჯი იმისთვის, რომ ვიყოთ უფრო ეფექტურები ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლაში, უფრო მეტად დავაზღვიოთ ერთმანეთი ჩვენს თავშესაფრის მაძიებლების კონტექსტში და ნაკლები პრობლემები შეუქმნათ ქართულ ფრანგულ საიმიგრაციო სამსახურებს და რა თქმა უნდა ტრანსსაზღვრო დანაშაული, რომელიც ძალზედ დიდ რისკებს ქმნის ტერორისტული მიმართულებითაც. მადლობა. მადლობა. Bonjour, Régis Janté pour Radio France Internationale. მოგესალმებით, Régis Peut-être une Janté. question pour chaque. თითო შეკითხვას Pour vous, დაგისვამთ. Monsieur Gacharia, en tant que membre du gouvernement, comment est-ce que vous expliquez მოგესალმებით, ბატონ cette გახარია, grande როგორ augmentation des chiffres et des demandes d'asile en France? როგორ ახსნით ამ Pourquoi est-ce que les gens თავშესაფრის quittent le მოთხოვნათა pays? რაოდენობის Quelles sont vos explications ასეთ à ce ზრდას sujet? საფრანგეთში? Pour le ministre Castaner, on parle parfois de la ბატონო suspension კასტანერ éventuelle du ზოგჯერ mécanisme საუბარია de libre de régime de visa.
Quelles seraient les lignes rouges qui feraient qu'éventuellement la France pourrait être amenée à demander soit une suspension ou en tout cas une révision de ce régime? Peut-être une deuxième partie dans la question, c'est de demander de replacer un petit peu la place de la Géorgie dans la problématique générale de l'immigration en France. Pourquoi c'est important de venir ici ce matin? Merci de votre question. მადლობთ თქვენი Je n'ai pas შეკითხვისთვის. souhaité évoquer la suspension parce que nous pratiquons la coopération, le dialogue. არ მისაუბრია, იმიტომ რომ თანამშრომლობა გრძელდება. Il a été mis en miroir cette possibilité de suspension. Si je მაგრამ regardais les ნუ critères, ეს შესაძლებლობა სავარაუდოდ არსებობს. sont rassemblés, réunis pour que nous puissions mettre en œuvre la demande de suspension. Nous avons aujourd'hui un phénomène d'augmentation დღეს არის ძალიან დიდი ზრდა თავშესაფრის მომთხოვნთა. ასევე ჯანდაცვის სფეროში ძალიან დიდი მოთხოვნა არის მომსახურებაზე. Géorgie de l'avoir évoqué en tête cette მადლობა მინდა nous ne souhaitons pas procéder ainsi. Mais je réponds à la deuxième საქართველოს question. რომ თანამშრომლობს ჩვენთან ამ კუთხით და ნუ ეს საკითხი ჯერჯერობით არ დგას. En 2019, sur les premiers mois de cette année. C'était le troisième pays l'année dernière. Et on voit bien depuis 2017 une très forte augmentation. წლიდან ძალიან შესამჩნევი გახდა თავშესაფრის მოთხოვნთა რაოდენობის ზრდა. On voit une très forte augmentation. Donc troisième pays d'origine, premier pays d'origine aujourd'hui. Ce que rien ne justifie. L'Érythrée, le Soudan sont aujourd'hui loin derrière la demande d'asile. ამ ქვეყნებიდან ძალიან დიდი არის თავშესაფრის მოთხოვნთა რაოდენობა. C'est aussi une insulte même qui serait faite à la Géorgie de considérer normal ერთგვარად შეურაცხყოფელია საქართველოსთვისაც ასეთი ნაკადი, ასე ვთქვათ, თავშესაფრის მომთხოვნთა. De réaffirmer le principe que chaque situation individuelle, quel que soit le pays ამიტომ, როგორც არ უნდა იყოს წარმომავლობის ქვეყანა, უნდა ყოველი კონკრეტული შემთხვევა განხილული იყოს ცალკე. Déviance d'un système, on voit manifestement comment certains utilisent la demande de statut de protection pour détourner un système de migration légale. Donc il nous faut lutter contre როგორც შეიძლება რომ თითოეულმა ადამიანმა თავისი ინტერესების მიხედვით გამოიყენოს თავშესაფრის მოთხოვნის ზოგადად პრინციპი. Certaines l'ont été, d'autres sont encore en discussion au niveau du Parlement géorgien. Cela va se poursuivre. ამ საკითხებზე მიდის მსჯელობა საქართველოს პარლამენტშიც. En évoquant aussi la dimension européenne de cela, et notamment l'accès à l'espace Schengen. ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ეს საკითხი და ზოგადად წვდომა შენგენის სივრცესთან. Demain, la Géorgie n'aura pas non plus cet accès-là. თუ არ ვიმუშავეთ ამაზე, ხვალ შეიძლება საქართველოსაც შეეზღუდოს ეს წვდომა, თავისუფალი წვდომა ევროპასთან. Et donc cette coopération, elle est essentielle. და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ღრმა თანამშრომლობა ამ საკითხებზე. La coopération notamment en matière de renseignement est importante. კონკრეტულად ინფორმაციის ურთიერთგაცვლის თვალსაზრისის თანამშრომლობა permettre par exemple de travailler sur la délinquance itinérante nous permettra aussi de renforcer notre efficacité et un des officiers de ასეთი ორთქლივი თანამშრომლობა უფრო ნაყოფიერს გაახდის თითოეული მხარის მუშაობას. Ceux qui pratiquent la criminalité itinérante sur lesquels nous avons aujourd'hui une forte augmentation. ძალიან დიდი ზრდა გვაქვს დღესდღეობით დანაშაულის თვალსაზრისით. მადლობა შეკითხვისთვის. რა თქმა უნდა, მეც ვადასტურებ, რომ ზრდა საფრანგეთთან მიმართებაში თავშესაფრის მაძიებლების რაოდენობაში გვაქვს. და ეს ფაქტია, ეს არის ჩვეულებრივი სტატისტიკა. ამის ახსნა შეიძლება ბევრი სხვადასხვა მიზეზებით. თუმცა,
ყველაზე მნიშვნელოვანია გახლავთ ის, რომ ჩვენ ამ მიმართულებით ვმუშაობს და გვაქვს კონკრეტული გეგმა, აბსოლუტურად დარწმუნებული ვართ იმაში, რომ ეს გეგმა იქნება შედეგიანი. ისევე როგორც მსგავსი გეგმები ჩვენ განახორციელებთ ევროპის სხვა ქვეყნებთანაც და იქ პოზიტიური შედეგი უკვე გვაქვს. რა თქმა უნდა, საფრანგეთთან მიმართებაში ეს ისტორიულად, თქვათ, ჩვენი სიახლოვე საქართველოს საფრანგეთს შორის, თუნდაც კულტურულ დონეზე არის დამატებითი მოტივი იმისთვის, რომ ნაკადი საფრანგეთის მიმართულებით ევროპის სხვა ქვეყნებთან შედარებით ცოტა უფრო მაღალია. და ამას ჩვენი მხრიდანაც ჭირდება შესაბამისი პასუხი, როგორც უფრო მეტი ორგანიზებულობა, მეტი კონცენტრაცია, რაც ჩვენ დღეს დავგეგმეთ და საფრანგეთი იქნება პირველი ქვეყანა, სადაც ჩვენ ოფიციალურად გვეყოლება წარმომადგენლები, როგორც ჩვენი საემიგრაციო სამსახურების. ამას ვაკეთებთ სწორედ იმიტომ, რომ ვხედავთ, რომ საფრანგეთთან მიმართებაში ჩვენ გვჭირდება განსაკუთრებული ნაბიჯების გადადგმა, რასაც დღის მდგომარეობით უკვე ვაკეთებთ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ თავშესაფრის მაძიებლების რაოდენობის ზრდა მას შემდეგ, რაც საქართველომ დაიმსახურა და აბსოლუტურად დამსახურებლად მიიღო თავისუფალი უვიზო მიმოსვლა, იყო ბუნებრივი და მოსალოდნელი პროცესი. ჩვენ სრული პასუხისმგებლობით აღვიქვამთ ჩვენი ევროპელი კოლეგების კითხვებს ამ მიმართებაში და ერთობლივად მუშაობთ და დარწმუნებულები ვართ, რომ ერთობლივ მუშაობით ამ მონაცემებს შევამცირებთ, ამ ციფრებს შევამცირებთ. თუმცა კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ დღეის მდგომარეობით დაახლოებით 2 წელია საქართველოს აქვს უვიზო მიმოსვლა. 400,000-ზე მეტმა ქართველმა იმოგზაურა ევროპაში, მათ უდიდესმა უმრავლესობამ ყველანაირი კანონის სრული შესაბამისობით, არანაირი კანონი ამ ხალხს არ დაურღვევია და მათი უდიდესი უმრავლესობა დაბრუნდა საქართველოში და მათ უფრო მეტი ევროპა მოიტანეს საქართველოში. ისევე როგორც მეტი კულტურული გაცვლის შესაძლებლობა მიეცათ. ამიტომ, რა თქმა უნდა, გამოწვევები არსებობს, ჩვენი პასუხისმგებლობაა, რომ ამ გამოწვევებს უპასუხოთ, თუმცა ეს მიღწევა უნდა შევინარჩუნოთ იმისთვის, რომ ჩვენი მიმართულება ამ ქვეყნის საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფება იყოს როგორც ქვეყნის ფასეულობების გადაწყვეტილება და არა თქვათ ტექნიკური პრობლემებისგან შემდგარი რაღაც მოცემულობა. ამიტომ ჩვენ ვხედავთ, რომ გამოწვევები არის, ამ გამოწვევებს ვპასუხობთ და ვიცით, რომ უახლოეს პერიოდში გვექნება პოზიტიური შედეგი. მადლობა.